მიმდინარეობს სამართლებრივი პროცედურები. ჩვენი მხრიდან ყველა ზომა არის მიღებული იმისათვის, რომ ეს პროცესი რაც შეიძლება ჩქარა მოხდეს. ერთი წუთი დაყოვნება არ იქნება ჩვენი მხრიდან. უბრალოდ იქ არის გარკვეული ლეგალური პროცედურები გასატარებელი, რომელიც აუცილებლად უნდა გავიაროთ. ატაშე ჩართულია, საელჩო ჩართულია, საკონსულო ჩართულია. ყველა მუშაობს იმისათვის, რომ რაც შეიძლება მალე მოხდეს ეს პროცესი აქვე მინდა. მე უშუალოდ ვაპირებ ოჯახებში მისვლას და მისამძიმრებას, თუმცა მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მიუსამძიმრო ამ ოჯახებს ამ უაღრესად ტრაგიკული ფაქტის გამო.